ეხა რატო ვშვები ამას რა? ნუ ლაგოდეხში ვართ გასტროლით რა და ძალიან მაგარ ფეშენებელურ სასტუმროში, ჰაი კლასით ვისვენებთ იქ თან რა და ნუ კაროჩე ვიღაცა ტიპები იკრიბებიან რა ღამე რა, აი როგორც ყველა სოფელში და რაიონში რო ვიღაცა ბლატატა, ანუ აი ყველა ძმაკაცი როა პოლიციიდან დაწყებული, კარგებით დამთავრებული, აი ვიღაცა მასტი, აი ესე აქვს შარვალი. ოღონდ ძალიან მაგარი ლის შარვალი აცვია, დაჟე ნასკი არ აცვია რა, ფეხი უჩანს, ტომი ჰილფიგერები და ნუ საიმშია რა გაზმანეს რა, იასნა შავია საროჩკა. და აი ესე აქვს გაღეღილი და ფენა-ფენა აქვს ისინი რა, ოქროები რა და კაროჩე გაიარა, გამოიარა და ჩვენი თანამშრომელი არის აი ძალიან საყვარელ თავის შვილთან ერთად, მაგას ვენაც, აი ძალიან მაგარი კაცი და ამან ეს რო დაინახა, ძალიან მოეწონა ეს ბავშვი და რაღაცა მივიდა და მამი რა ქვია და აუ რა ბავშვია და რაღაცეებს, კაროჩე ილესება რა და ისე ჯიბეში ხელი ჩაიყო რა და აუ ფული არა აქვს რა, ეტყობა უნდა რომ კაკების ფული მიცეს და აუ სლუჩაინათო რა, ფულიო ზედ არ მაქვო რა და მშობელიო რომელიაო რა, პირადი ან ანგარიში ჩამიგდეთო რომ ბავშვს რაღაც უყიდო რა, რამე ჭუჭუ მაგან რა.